Იაშვილის ქუჩაზე მდებარე სპორტული კომპლექსის მინი სტადიონზე კრივში თენგიზ ჯაოშვილის და სპარტაკ ასანიძის სახელობის ტრადიციული ტურნირი დაიწყო. ტურნირში წელს 22 მუნიციპალიტეტიდან 160 მოკრივე მონაწილეობს, მათ შორის პირველობისთვის ჭიათურიდან 25 მოკრივე იბრძვის. Первый раз დავამარცხე გარდაბანი და კიდე შეიძლება ორი დღე და ყველა შეცულო უსურვებ წარმატებას. მომწონს ეს ტურნირი, შარშანაც აქ ვიყავით, აქ ჩატარდა ტურნირი, სადაც პირველი ადგილი ავიღე, რაც ძალიან გამიხარდა. აქ კონკურენტები ძალიან ბევრია და ძლიერები, რისიც ძალიან ნერვიულობთ შინაგანად, მაგრამ იმედი გვაქვს რომ გავიმართოთ. Де трагикулат дагупул мокривета хсовнас сутиери дубилит пативи миагес турнири ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგეობის 37 სპორტული სკოლის ორგანიზებით წელს მე-14-ე ტარდება. შეჯიბრს 14 მსაჯი ხავს. თენგიზ ჯაოშვილის და სპარტაკ ასანიძის ტურნირი ყოველწლიურად ტარდება ჩვენ ქალაქში. უკვე ტრადიციულია და წლიდან წლობამდე სიმატებს ამ ტურნირში მონაწილეთა რაოდენობა. წელს შარშან თუ 18 გუნდი იყო, წელს უკვე 22 გუნდი 160 მონაწილე. 160 მონაწილე დამდენ რაიონი არც საქართველოს ჩემპიონატზე არის ხოლმე ძალიან შეათობა. ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია და ნახოთ სამი დღე წინა გვაქვს და როგორ ჩავატარებთ უკვე ჩვენზეა დამოკიდებული. 160 მონაწილე იღებს მონაწილეობას და არიან კარგად მომზადებული ბავშვები და სულ რამოდენიმე ჩატარდა რამოდენიმე შეხვედრა და წარმატებულად გამოვიდნენ ჩვენი ბავშვები. ეს არის პირველი დღე გახსნის დღე და ხვალ იქნება ნახევარფინალები და ზოგ შეჭადება ფინალური ოთახები. გამოდიან ფე საქართველოს გუნდები და მათ შორის ჩვენი ჭიათურის გუნდის და რავი ბიჭები კარგად არიან მომზადებულები და რავი იმედები გქონს რომ ბევრი ჩემპიონი გავხდება წელს და რავი წარმატებას ვუსურვებ თითოეულ მატჩს და რავი ბევრი ჩემპიონს ველოდებით. ტრადიციული ტურნირი 13 წონით კატეგორიაში და 3 ასაკობრივ ჯგუფში 2000-2001, 2002-2003 და 2004-2005 წლებში დაბადებულ მოკრივეთა შორის ტარდება. თითოეულ ასაკობრივ ჯგუფში გამოვლინდებიან პირველი, მეორე და მესამე ადგილის მფლობელი მონაწილეები. ტურნირს თვალყურს ადევნებდა ჭიათურაში კრივის სკოლის დამაარსებელი, საქართველოს დამსახურებული მოკრივე თეიმურას ლორდგიფანიძე. ნორმალურად ტარდება შეჯიბრება, მეტნაკლებად, ახლა ზოგი უკეთესი მოკრივეა და ზოგი საქმეა. ყველა თანაბარი ზალის არ არის, მაგრამ ალბათ ფინალში ძლიერი გამოიმარჯვებს. ორგანიზებულად შეჯიბრება ძალიან ორგანიზებულად ტარდება, ძალიან კარგად ტარდება, უკვე მერამდენე წელი ძალიან აუცილებელი ასეთი ტურნირების ჩატარება. თევზ რესპუბლიკის მასშტაბით უნდა ჩატარდეს, რომ ეს სპორტის სახე განვითარდეს და მნიშვნელოვანი შედეგები მიაღწიოს ქართულმა კრივმა. როგორც ყოველთვის ტურნირი საკმაოდ წარმომადგენლობითია, სხვადასხვა მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები გვეწვინნენ სტუმრად, ახალგაზრდები. ძალიან საინტერესო ბრძოლებია, სულ პატარები არიან ჯერჯერობით ჩართული ბრძოლებში, ასე ვთქვათ, ორთა ბრძოლებში. სასიამოვნოა ასეთი ტურნირი, რა თქმა უნდა, ჩვენი მომავალი თაობის არამარტო გაკაჟებისათვის, ფიზიკური გაკაჟებისათვის, არამედ იმისათვისაც არის საჭირო, რომ მათ მომავალში დიდი მეგობრობა შეიქმნება და ამ მეგობრობით გააგრძელებენ ცხოვრებას. ტრადიციული ტურნირი 29 ივნისს დაიხურება. გამარჯვებულებს თენგიზ ჯაოშვილის და სპარტაკ ასანიძის სახელობის დიპლომები, მედლები და თასები გადაეცემათ.